ფინანსური კომპენსაცია და სხვადასხვა შეღავათი ხელისუფლება სტიქიით დაზარალებულ კახეთში სტუდენტებს სწავლის საფასურის გადახდას დაპირდა. როგორ მუშაობს ეს პროგრამა და ვინ მიიღო უკვე შეღავათი, რომელიც სწავლის გაგრძელების შესაძლებლობას იძლევა? ჩვენი რეპორტაჟი კახეთიდან. ვიცვალისწინებთ რა იმ მასაც სამომავლო მდგომარეობას, რომელიც თქვენ შეგექმნათ. გრემელაშვილების ოჯახი კახეთში სტიქია მნიშვნელოვნად დააზარალა. მიუხედავად იმისა, რომ დაზიანებული საცხოვრებელი სახლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, მოსავალი მთლიანად განადგურებულია. ოჯახის ორი სტუდენტისთვის სწავლის საფასური სწორედ მოსავლის რეალიზაციიდან შემოსული თანხით უნდა გადაეხადათ. იმის გამო, რომ მათ ამის საშუალება აღარ აქვთ, სტუდენტებს 5000 ლარამდე თანხას სახელმწიფო დაუფარავს. როგორც განათლების მინისტრი ამბობს, ძალიან კარგი შემოღვაწე იქნება ჩვენი ოჯახებისთვის, პირადად ჩემი ოჯახისთვისაც და ძალიან დიდი მადლობლები ვართ, რომ სახელმწიფო თავის თავზე აიღებს გადასახადს. სახელმწიფო კახეთში სტიქიის გამო დაზარალებული ოჯახების ასობით სტუდენტს სწავლის გადასახადიდან ერთი წლით გაათავისუფლებს. 2012-2013 სასწავლო წლებში მას სწავლა უფასოდ შეეძლებათ. განათლების მინისტრმა დღეს პრეზიდენტის ეს ინიციატივა კახეთში ადგილობრივი სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლების რექტორებთან შეხვედრისას განიხილა. რამდენი სტუდენტი გათავისუფდება სწავლის გადასახადისგან ჯერჯერობით ცნობილი არ არის. სტიქიის შედეგად დაზარალებულ სოფლებში აღრიცხვა ჯერ არ დასრულებულა. რამდენიმე დღეში კახეთის რაიონის მუნიციპალიტეტები განათლების სამინისტროს მონაცემებს გადაუგზავნიან. ვინც შეირიცხება, ვინც სწავლობს, ვინც დააზარალა სტიქიამ, ფაქტიურად ყველას სახელმწიფო დააფინანსებს. დაზარალებული სტუდენტებისთვის სწავლის საფასურის დაფარვის გადაწყვეტილება საქართველოს პრეზიდენტმა მიიღო. დღეს კი ამ ინიციატივის დეტალები ხატია დეკანოიძემ მოსახლეობას და ადგილობრივი სასწავლებლების რექტორებს შეხვედრაზე გააცნო.